ჩამოვიდა ერთ-ერთი მთის დიდი მონასტრის არქიმანდრიტი და რაღაცა წავალთ ყველა დაუჯეროთ. ყველა მოვასმინოთ, ნუ აჩქარდებით. საქართველოში მე ვფიქრობ, ბევრად ღირსეული ადამიანები არიან, ვინც ქადაგებს და ვინც მოღვაწეობს და ჩვენ იმათ არ ვუსმენთ სამწუხაროდ და რაღაცებს ვეძებთ სადღაცას. თუ რა შაულის პატრონი ტყეში პანტას ეძებდაო, ესე გამოგვდის რა. და ცოტა უნდა ყურადღებით ვიყოთ. მრავალშვილიანი ოჯახის სასვე პირებები დააჯილდოვა 10 შვილზე მეტი ვისაც ყავს. აი მაგ ჯილდოს რო კაცს გადასცემ, მინიმუმ ის კაცი არ უნდა გყავდეს მიღებული მონასტერში. შენი პრემიერ-მინისტრი ზარზაიმით.